ავტომობილებით გადაადგილება ნებადართულია. მხოლოდ დღეს და ხვალ ჩაკეტილი ქალაქები ღიაა მათთვის, ვისაც ფაქტობრივ საცხოვრებელ მისამართზე დაბრუნება სურს. სასაფლაოები კვლავ ჩაკეტილია, საგანგებო მდგომარეობა გრძელდება, ისევ მოქმედებს კომენდანტის საათი. შეზღუდვების მოხსნის პირველი ეტაპი დაიწყო დღეს, შემდეგს დაახლოებით 2 კვირაში ვერით. საღამომშვიდობის პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 8 საათზე, ახალ ამბებს ხატია ქვათაზე და ლევან ჯავახიშვილი გაგაცნობთ. საღამომშვიდობის. სადამშელო ოპერაცია იმედის წინააღმდეგ ნიღბიანი პირების ტელევიზიაში შეჭრა სტუდიების დარბევა, აპარატურის განადგურება და ჟურნალისტების დევნა. 2007 წლის 7 ნოემბერი ვანო მერაბიშვილისათვის მხოლოდ ტელევიზიაში შესვლა და მხოლოდ პრობლემაა. მოქალაქეთა სოციალური მხარდაჭერის ინიციატივა, როგორ უნდა ისარგებლონ მოქალაქეებმა მთავრობის ანტიკრიზისული გეგმით. 1200 ლარი ოფიციალურად და 300 თვითდასაქმებულებისთვის. რა ვადაში და ვის უნდა მიმართონ პანდემიით გამოწვეული შეზღუდვებით დაზარალებულებმა? ქრონიკის კითხვებს ჯანდაცვის მინისტრი უპასუხებს. ლიბერთის ბენეფიციარები მაისის პენსიასაც წინასწარ მიიღებენ. ბანკი 100 მილიონ ლარიან პროგრამას საკუთარი რესურსით აგრძელებს. ვინ არის ამერიკის შეერთებულ შტატებში COVID-19-ით გარდაცვლილი საქართველოს მოქალაქე? ქვეყანაში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა მილიონს მიუახლოვდა. დევნა დევდარიანის ჩართვა ვაშინგტონიდან. 496 ინფიცირებული, რა ეტაპზეა ვირუსის გავრცელება საქართველოში? ლევან ფოჭკოა ბოლო მონაცემებს მოგვაწვის. როგორ შეხვდა საქართველოს შეზღუდვების მოხსნის დასაწყის მანანა გაბელია მოგვიყვება. სოფო ბერიძე კი ვანო მერაბიშვილის უცვლელი რიტორიკის შესახებ ისაუბრებს. სადამშელო ოპერაცია იმედის წინააღმდეგ კომპანიაში ღამით ნიღბიანი პირების შეჭრა, სტუდიების დარბევა, აპარატურის განადგურება და ჟურნალისტების დევნა. ეს ვანო მერაბიშვილისათვის მხოლოდ პრობლემად რჩება. ყოფილმა პატიმარმა მატროსოვის ციხე 20 თებერვალს დატოვა, თუმცა სასამართლო ამ დრომდე განიხილავს ტელეიმედში შეჭრის და 7 ნოემბრის აქციის დარბევის საქმეს გამოძიების ინფორმაციით. ამ დღეს რუსთაველის გამზირზე საპროტესტო ტალღის ძალადობრივი გზით დაშლის უკანონო ბრძანება სწორედ ვანო მერაბიშვილმა გასცა. ყოფილი პატიმარის სინანულის გარეშე თითქმის 7 წელი ციხეში 5 გამამტყუნებელი განაჩენი და წლები ანალიზისთვის არაფერს ცვლის. ყოფილმა მაღალჩინოსანმა უცვლელი რიტორიკით ბადრი პატარკაციშვილისა და გირგვლიანის საქმის შესახებაც ისაუბრა. სოფო ბერიძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. სოფო, შეფასებებში იყო მაგალითად ასეთიც აღიარება, ვინსა დამოიკითხა ეს მერაბიშვილის სატელევიზიო გამოსვლაში. ლევან, გირგვლიანის ოჯახისთვის აღიარებაა მაშინ, როცა ვანო მერაბიშვილი ამბობს, რომ სანდრო გირგვლიანის მკვლელობის შემდეგ ის როგორც ყოფილი შინაგან საქმეთა მაშინდელი მინისტრი თანამდებობიდან უნდა წასულიყო. ქართული ოცნებისთვის აღიარებაა, როცა მერაბიშვილი და გვარამია ბიზნესმენ ბადრი პატარკაციშვილზე საუბრობენ და იყენებენ სიტყვას ლოკალიზება. მათთვის ასევე აღიარებაა ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადება იმედის დარბევასთან დაკავშირებითაც. ოღონდ ვანო მერაბიშვილისთვის ის, რაც 2007 წლის 7 ნოემბერს იმედში მოხდა, არა დარბევა, არამედ ტელეკომპანიაში შესვლა. ცხადია, მერაბიშვილის გუშინდელ ინტერვიუსთან დაკავშირებით ჩვენ მისი ყოფილი თანაგუნდელების პოზიციის მოსმენა გვსურდა, თუმცა მოულოდნელი სულაც არ ყოფილა, რომ ნაციონალურ მოძრაობასა და ევროპულ საქართველოში მერაბიშვილის ინტერვიუს შეფასება არ ისურვეს. ამ ფონზეც კი ის პოლიტიკაში აქტიურობას და ხალხის დახმარებით ხელისუფლების ცვლილებას აანონსებს. ვინ არის ხალხი, რომელიც მერაბიშვილის იდეოლოგიას იზიარებს, ამას მოგვიანებით ვნახავთ. დაახლოებით 13 წელი გავიდა და ვანო მერაბიშვილი ამ ამბავს თავის სახელს მაინც არ არქმევს. იმედში სპეცრაზმის შეჭრა, ტელევიზიის დარბევა, თანამშრომლების მიმართ ფიზიკური ანგარიშწორება, ბადრი პატარკაციშვილისთვის იმედის ჩამორთმევა. ყველაფერს ამას ნაციონალური მოძრაობის შინაგან საქმეთა მინისტრისთვის ერთი სახელი აქვს. ვანო მერაბიშვილის ენაზე კადრებს, რომელსაც ახლა უყურებთ, ტელეკომპანიაში შესვლა ჰქვია. შესვლა, რომელიც ყოფილ ხელისუფლებას პოლიტიკურ და სამართლებრივ პრობლემად ექცა. რა თქმა უნდა, კარგი იქნებოდა რომ ეს არ მომხდარიყო. და ამის გარეშე შემომხდარიყო ლოკალიზება. პრეცედენტი ტელევიზიაში შესვლის იყო სერიოზული პრობლემა ქვეყნისათვის. მე კი არ ვიზახი შეცდომა იყო, პრობლემა იყო და ეს პრობლემა გადაჭრედა. პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ დარტყმის დააყენა იმედი. და ჩვენც იზული გავხდით მაშინ, რომ ეს ნაბიჯი გადაგვედგა. ყოფილ თანაგუნდელებსა და ამ დრომდე აშკარა თანამოაზრეებს შორის პოლიტიკური ინტერვიუს ხაზი ირღვევა მაშინვე, როცა ჟურნალისტი გვარამია რესპონდენტ მერაბიშვილს კითხვას ბიძინა ევანიშვილის თაობაზე უსვამს და პარალელებს ბადრი პატარკაციშვილთან ავლებს. ტელეიმედის მფლობელთან დაკავშირებით ორივე მათგანი იყენებს სიტყვას ლოკალიზება.
ტელევიზიის ფლობელი უმდიდრესი ადამიანი ლოკალიზებულია თქვენს მიერ, შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ, როცა ხდება იგივე. რას აკეთებთ თქვენ? იწყებთ საუბარს იმაზე, რომ მოქალაქე არის არ არის კონსტიტუციის შევტევაში. რას ეკითხოს მისოთ, რა უნდა გავეკეთებინა? დეპორტაცია რატო არ გააკეთებთ? დემოკრატიას თუ აშენებთ, მაშინ იმედის დროსაც უნდა ხსენებოდა ეს, ხო? თქვა ესეთი ამოცანა ჩვენ წინაშე საერთოდ არ იდგა, რომ მოუხდანიყო ლოკალიზაცია როგორც ბადრიზე იდგა, ისე აქ არ იდგა. არა პოლიტიკური მეთოდებით. რაც შეხება პოლიტიკური არ მიხსენებია. აბა სხვა პროცესი, ანუ ჩვენ მოკლა არ მიხსენებია. სპექტაკლად ქცეულ ინტერვიუს არც სანდრო გირგულიანის მკვლელობის საქმეზე საუბრის გარეშე ჩაუვლია. მერაბიშვილი, რომელიც ქართულმა სასამართლომ სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაში დამნაშავედ ცნო, რომელიც საკუთარ თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს, პარალელურად ამბობს, რომ გირგულიანის მკვლელობის შემდეგ ის როგორც შინაგან საქმეთა მინისტრი თანამდებობიდან უნდა გადამდგარიყო, თუმცა ეს არ გაუკეთებია. მე ვთვლი, რომ მე უნდა ყოფილიყავი უფრო მტკიცე, უნდა მივიღო თამამი გადაწყვეტილება თავის დროზე. რას ნიშნავს? იმისათვის, ეგ ამიხსენე. ნუ როგორც მინიმუმ უნდა მეკო პოლიტიკური პასუხისმგებლობა და გადამდგარიყავი. ეს საკითხი იხილებოდა. სააკაშვილი იხილავდა მათ შორის? ეს იხილავდა და ეს რამოდენიმე ადამიანი იხილავდა პოლიტიკური ხელმძღვანელობა. იყო სხვადასხვა დროს სხვადასხვა მოსაზრებები, მაგრამ მოხდა ისე, რომ ეს საკითხი ისე გადაწყდა, როგორც გადაწყდა. მერაბიშვილის ეს განცხადება გირგულიანის ოჯახისთვის აღიარებითი ჩვენებაა. მოკლულის ბიძა ახლა შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრისგან საჯაროდ იმის აღიარებასაც ითხოვს, რომ ციხიდან ცოტა ხნის წინ გამოსული მერაბიშვილი პოლიტპატიმრის სტატუსს უსაფუძვლოდ ირგებს. მან აღიარა, რომ ამ საქმეში ის აქტიურად იღებდა მონაწილეობას გაყალბებაში და არ გადადგა თანამდებობიდან, ეს ფაქტურად არის აღიარებითი ჩვენება, ხო? ამიტომაც მან უნდა აღიაროს ასევე ის, რომ ის არ იყო პოლიტიკური პატიმარი. მე ვფიქრობ, რომ მისი მეუღლე საერთოდ დასაპატიმრებელი იყო იმ საქმისთვის, რაც მან გააკეთა და როგორც იმოქმედა. თქვენ კარგად გახსოვთ, რომ მისი მითითებით იყო ზუსტად შესრულებული ეს ოპერაცია. მერაბიშვილ გვარამიას ინტერვიუ პოლიტიკური სახელმძღვანელოა მართველი პარტიისთვის. სახელმძღვანელო იმის თაობაზე, თუ როგორი ადამიანები არ უნდა მართავდნენ სახელმწიფოს. ქართულმა ოცნებამ ამ ინტერვიუდან არა ერთის, არამედ ორი ყოფილი მაღალჩინოსნის აღიარება დაინახა. მათ შორის ბადრი პატარკაციშვილის საქმესთან დაკავშირებითაც. პრაქტიკულად ეს იყო თვითაღიარება ორი ადამიანის, ვინც მართავდა იმ პერიოდში სახელმწიფოს მმართველობის სისტემაში ღებულობდა მონაწილეობას. დესპოტური მმართველობის სისტემა შექმნა. პირდაპირ ითქვა ის, რომ ბიზინა ივანიშვილის მიმართ უნდა ყოფილიყო გატარებული ისეთივე ზომები, როგორც თქვა ბადრი პატარკაციშვილის მიმართ. ძალადობაზე მაქვს ზოგადად საუბარი. ერთის მხრივ ვიციან, რომ მხოლოდ ერთმანეთის კონკურენტები თუ შეიძლება იყვნენ და ეს გადაცემა სწორედ კონკურენტის ჩამოშორების ცდელობას გავდა. მეორეს მხრივ კი რაც შეეხება აღიარებას, გარდა პატარკაციშვილის მკვლელობის პოლიტიკური აღიარებისა, მათ 25 წამში შეძლეს მოეყოლათ თავიანთი მიდგომების, დაგეგმარების და ჩადენილი დანაშაულის შესახებ. თეორიულად რომ დაუშვათ და ხელისუფლებაში მოვიდნენ, ამ ხალხმა მერაბიშვილის სახით გითხრა, რომ ჩვეულებრივად გააგრძელებენ ისევე ცხოვრებას, იმიტომ რომ არ თვლიდნენ, რომ ეს ყველაფერი იყო დანაშაული და შემდგომ ამ ყველაფერს დააბრალებენ ან სხვას, ან ეს იქნება დისკომფორტი, ან ეს იქნება პრობლემა, ან ეს იქნება ვიღაცის მოუმზადებლობა. აი ეს არის მათი რეალური დამოკიდებულება ქვეყნის ხალხის მიმართ, იმ ადამიანების მიმართ, იმ ათასობით ადამიანების მიმართ, რომლებიც აწამეს და არა ადამიანურ პირობებში ამყოფეს. 2007 წლის მოვლენებს დეტალურად იცნობს სოზარ სუბარი, ყოფილი სახალხო დამცველისთვისაც ის რაც ვანო მერაბიშვილმა თქვა აღიარების ტოლფასია, ოღონდ სინანულის გარეშე. სოზარ სუბარი იხსენებს, რომ ტელეიმედი ნაციონალურმა მოძრაობამ ცრუ ბრალდებების საფუძველზე დაარბია. ვანო მერაბიშვილმა გუშინ დაადასტურა ის რაც ყველამ ვიცოდით, თუმცა ყველაზე ცუდი ალბათ ისაა, რომ მაშინ არ ჩანდა არანაირი სინანული პრაქტიკულად. მეტში ისინი შეიჭრნენ ცრუ ბრალდებით. თითქოს მზადდებოდა შეერაღებული აჯანყება, თითქოს იმედში იყო იარაღი, თითქოს იმედი აკეთებდა მოწოდებებს აჯანყებისკენ და ეს არის აბსოლუტურად ტყუილი. გუშინდელი განცხადებების ავტორი შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი კი პოლიტიკურ აქტიურობას და ხალხთან ერთად ხელისუფლების ცვლილებას აანონსებს. ვინ არის ხალხი, რომელიც მის გვერდით შეიძლება დადგეს. ეს ყველაზე უკეთ არჩევნების დღეს გამოჩნდება.
მარადიული ბრძოლა ძალაუფლებისათვის სააკაშვილი, რომლის პოლიტიკური გზა სამშობლოდან დამნაშავის სტატუსით გაქცევით დასრულდა, უკრაინაში კიდევ ერთ წრეზე წასვლას ცდილობს. პოლიტიკური ამბიციისათვის საკუთარი ქვეყნის მოქალაქეობა დათმო, უკრაინისა კი ჩამოართვეს. ამ ქვეყანაში მას პოლიტიკური შანსი მისცეს, თუმცა შემდეგ მძიმე ბრალდება წაუყენეს და ქვეყნიდანაც გააძევეს. მას შემდეგ ვირტუალურ ფიგურად იქცა და ძირითადად Facebook ლაივებში ჩანდა, სცადა პანდემია სათავისოდ გამოიყენებინა და საქართველოს მთავრობას დროებითი წარმომადგენლის სტატუსსაც სთხოვდა. თუმცა პარალელურად როგორც ჩანს იმედს არც უკრაინაში კარგავდა. და მართალია უკრაინის ვიცე-პრემიერის თანამდებობაზე სააკაშვილმა ჯერჯერობით მხარდაჭერა ვერ მოიპოვა, მაგრამ ეს საკითხი დღის წესრიგში რადაში 30 აპრილს კვლავ დადგება. უკრაინელ კოლეგებს თბილისიდან ურჩევენ, რომ გაითვალისწინონ საქართველოში მძიმე ბრალდებებით გასამართლებული სააკაშვილის პოლიტიკური წარსული და ეს მანამდე გააკეთონ, ვიდრე მას მაღალი თანამდებობის დაკავების შესაძლებლობას მისცემენ. მას შემდეგ, რაც 25 აპრილს მიხეილ სააკაშვილმა ფრაქცია ხალხის მსახურის მხარდაჭერა ვერ მოიპოვა, უკრაინის რადაში კენჭისყრა 30 აპრილამდე გადაიდო. საქართველოს მეზამე პრეზიდენტი დარწმუნებულია, რომ ხმების საჭირო რაოდენობის მოგროვებას შეძლებს, რადგან ამ ფრაქციის გამარჯვებაში მას დიდი წვლილი აქვს შეტანილი. მე ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, ვფიქრობ, რომ ხმების საჭირო რაოდენობის მოგროვება შევძლებ. უბრალოდ ამ ეტაპზე ფრაქციის წევრების მოგროვება ვერ მოხერხდა. საინტერესო შეხვედრა მქონდა მმართველ პარტიასთან. მინდა ვთქვა, რომ ამ ფრაქციის გამარჯვებაში ჩემი წვლილი შევიტანე, რადგან არჩევნების წინ ჩემს ამომრჩევლებს მოუწოდე ხმა სწორედ ამ ფრაქციისთვის მიეცათ. ოპოზიციის ნაწილი სააკაშვილის შესაძლო ვიცე-პრემიერობაზე კომენტარის გაკეთებას ფრთხილობს. მათ შორის ისინიც, რომელთა წინააღმდეგ სააკაშვილს პოლიტიკური ნადირობა ჰქონდა გამოცხადებული. ფსიქოლოგიურად დღესაც მიჭირს ჩემი ცხოვრება. ყოველდღურად იარო ამ ადამიანს, რომელსაც თავის ხელად იმას კიდს ხო, მე მიჭირს დღესა ლაპარაკიც. სააკაშვილის რეპრესიული რეჟიმის მსხვერპლია ვალერი გელაშვილი. დეპუტატმა წერილი უკრაინულ მხარეს უკვე მისწერა. წამებისა და არაადამიანური მოპყრობის ფაქტებზე კომენტარის გაკეთება არის სურვა ნინო ბურჯანაძემ, რომელიც მაშინ პარლამენტის თავმჯდომარის პოსტს იკავებდა. კომენტარი არც რესპუბლიკურ პარტიაში გააკეთეს. ვალერი გელაშვილი წლების წინ სწორედ რესპუბლიკელებს წარმოადგენდა. თუ უკრაინამ ჩვენი წერილი არ განიხილა და ის არ დააკმოქლა, მაშინ მასთან მეც ვეთანხმე, რომ დიპლომატიური ურთიერთობა უნდა შევწყვიტოთ, იმიტომ ადამიანი კრიმინალი, რომელიც ინიშნება პრემიერ-მინისტრად, არ შეიძლება. თუ ჩვენთან მეგობრობა უნდა უკრაინას, მაშინ უნდა ჩვენი მიმართვა უნდა განიხოს. შეფასებაში კატეგორიულია დემოკრატიული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი. გიორგი ახვლედიანი ფიქრობს, რომ ორ ქვეყანას შორის არსებული დიპლომატიური ურთიერთობა ბევრად მნიშვნელოვანია, ვიდრე ყოფილი პრეზიდენტი სააკაშვილი. შესაბამისად, უკრაინას არჩევანის გაკეთება მოუწევს. დარჩეს სტრატეგიულ პარტნიორად თუ აერჩიოს ზებნილი ვიცე-პრემიერად. პრეზიდენტი ზელენსკი იაზრებს, რასაც აკეთებს და მას შესანიშნავად იცის, რომ ახლა ის ხელყუმბარას ხსნის იმ ოთახში, სადაც თვითონ ზის. უკრაინელებს, ჩვენს მეგობრებს არ უნდა ავიწყდებოდეთ, რომ სანამ სააკაშვილი უკრაინის მოქალაქე გახდებოდა, სანამ მას აჩუქებდნენ ამ მოქალაქეობას, მანამდე იყო ის საქართველოში უამრავ დანაშაულში მხილებული და ძებნილი. აქედან გამომდინარე, თავარი არის სწორედ ეს მეგობრობა, რომელიც არ უნდა იყოს არც ერთი მხრიდან შებღალული და სტრატეგიული პარტნიორობა. ქართული ოცნების დეპუტატების განცხადებით, საქართველოში მძიმე ბრალდებებით გასამართლებული მესამე პრეზიდენტის პოლიტიკური წარსული უკრაინელმა კოლეგებმა მანამ უნდა გაითვალისწინონ, ვიდრე სააკაშვილი მაღალ თანამდებობას დაიკავებს. პარლამენტის თავმჯდომარეს ჰქონდა კომუნიკაცია მის კოლეგასთან, ოფიციალური წერილიც იქნა გაშვებული და გამოქვეყნებული იქნა, ასევე პრემიერ-მინისტრსაც ექნება კომუნიკაცია, პრეზიდენტსაც და ნახოთ. ჩვენ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს კინო უკვე ნანახი გვაქვს, გვახსოვს თუ რა შედეგით დასრულდა პოროშენკოს მხრიდან მიღებული გადაწყვეტილება სააკაშვილთან მიმართებაში. მოხარული ვარ, რომ უკრაინის საკანონმდებლო ორგანოში მიხეილ სააკაშვილის განხილვის საკითხი გადაიდო და ეს მაფიქრებინებს, რომ საბოლოოდ ის არც იქნება მხარდაჭერილი. აქვე აღნიშნავ, რომ ჩვენ ძალიან ვურთქილდებით საქართველოსა და უკრაინას შორის არსებულ მეგობრულ ურთიერთობებზე და დარწმუნებული ვარ, რომ მსგავსი წარსულის პოლიტიკოსები, როგორიც არიან სააკაშვილი და ნაცკლასტერი, ვერასდროს იქნება ხელისშემშლელი ფაქტორი იმაში, რომ საქართველოსა და უკრაინას შორის მეგობრული ურთიერთობები კიდევ უფრო მეტად გამტკიცდეს და გაძლიერდეს. მიხეილ სააკაშვილის კანდიდატურის მაღალ თანამდებობაზე განხილვას ნეგატიურად შეხვდნენ უკრაინაშიც. რადის წევრი მაქსიმ სავრასოვი ქრონიკასთან საუბრისას აღნიშნავს, რომ პრეზიდენტ ზელენსკის ხელისუფლებას მიხეილ სააკაშვილის ფიგურის გამო საქართველოსთან თუნდაც მცირედით დიპლომატიური ურთიერთობის გამწვავება პოლიტიკურად არ უნდა უღირდეს და ამ აზრს რადის დეპუტატთა დიდი ნაწილი იზიარებს.
სააკაშვილი იმდენად ამბიციურია, მას არ შეუძლია ვინმესთან ერთად მუშაობა. ის პრობლემებს უქმნის ყველას, ვისთან ერთადაც პოლიტიკურ გაერთიანებაშია. ზელენსკიც უნდა ხვდებოდეს, რომ სააკაშვილი პირველ რიგში მისთვის იქნება პოლიტიკური საფრთხე. თუმცა მის პირად საფრთხეზე მნიშვნელოვანი მაინც ისაა, რომ სააკაშვილი უკრაინელი ხალხისთვისაა საფრთხის შექმნელი. უკრაინულ რადაში უმრავლესობას ვლადიმერ ზელენსკის პარტია წარმოადგენს. სწორედ უკრაინის პრეზიდენტის კაბინეტმა უნდა გადაწყვიტოს, მიენიჭება თუ არა მიხეილ სააკაშვილს ვიცე-პრემიერის თანამდებობა. და დავუბრუნდეთ კორონავირუსს და მასთან დაკავშირებულ სტატისტიკას. საქართველოში ბოლო მონაცემებით 496 დადასტურებული შემთხვევა გვაქვს. ამ რიცხვში შედის გამოჯანმრთელებული 159 და გარდაცვლილი 6. კარანტინის რეჟიმშია 4932 ადამიანი, სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 568. უცხოეთიდან საქართველოში ჩამოყვანილ ჩვენ სამ მოქალაქესაც ჩვენთან მკურნალობთ. რაც შეეხება მსოფლიოს 3 მილიონს გადააჭარბა უკვე ინფიცირებულთა რაოდენობამ. გარდაცვლილია 208.130 ადამიანი, გამოჯანმრთელდა 889-ზე მეტი. 300 ლარიანი ერთჯერადი დახმარების მიღების მიზნით თვითდასაქმებულებმა განაცხადი 21 მაისიდან 1 ივნისის ჩათვლით უნდა შეავსონ. ელექტრონულ პლატფორმაზე, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე შეიქმნება, მოქალაქეებმა თვითდასაქმებულის დამადასტურებელი დოკუმენტები უნდა წარადგინონ. მათ კი, ვისაც ინტერნეტთან წვდომა არ აქვთ, საბუთების ჩაბარება სოციალური მომსახურების სააგენტოს სერვის ცენტრში შეეძლებათ. მიკრობიზნესისთვის კომპენსაციის ჩარიცხვა განაცხადის შევსებიდან 10 დღის განმავლობაში, თვითდასაქმებულების შემთხვევაში კი დაახლოებით 24 დღის განმავლობაში მოხდება. მთავრობის ადმინისტრაციაში დღეს გამართულ ბრიფინგზე ითქვა, რომ სოციალურ-ეკონომიკური გეგმის თითოეულ სეგმენტზე დარგობრივი სამინისტროები პრეზენტაციებს ამ კვირის განმავლობაში წარადგენენ. თვითდასაქმებულებისთვის, რომლებსაც ერთჯერადად 300 ლარიანი კომპენსაციის მიღება სურთ, ელექტრონული პორტალი იქმნება. ჯანდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე მოქალაქეებმა თავიანთი საქმიანობის დამადასტურებელი დოკუმენტები 21 მაისიდან 1 ივნისის ჩათვლით უნდა განათავსონ. იმ შემთხვევაში, თუ მოქალაქეები ვერ დაადასტურებენ თვითდასაქმებას, ჯანდაცვის უწყება მათ იდენტიფიცირებას სოციალური სტატუსის განსაზღვრებით შეძლებს. ჩვენ რაღაც დონეზე რა თქმა უნდა ქონდა აქამდეც ინფორმაცია კონკრეტულად სოციალური მომსახურების სააგენტოს თუ ვინ იყო თვითდასაქმებული, რა დონის შემოსავლები ქონდა ოჯახებს. გვაქვს ბაზა, რომელსაც ასევე მათ მიერ წარმოდგენილი დოკუმენტების საფუძველზე დავაერთებთ ამ ბაზას და აქედან მოხდება უკვე იმ რეალური მდგომარეობის შეფასება და რეალურად ვის ჭირდება ეს დახმარება, ის რო განსაზღვროთ. ისინი კი, რომლებიც ფიზიკურ პირებთან იყვნენ დასაქმებულები, დახმარებას ვერ მიიღებენ. ჯანდაცვის სამინისტროში განმარტავენ, რომ ფიზიკური პირის მიერ მიღებული დადასტურება არ იქნება საკმარისი. ცნობა იურიდიული პირის მიერ უნდა იყოს გაცემული. მოქალაქეთა დახმარების გეგმის ფარგლებში ოფიციალურად დასაქმებული ადამიანები, რომლებმაც საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების შემდეგ დაკარგეს სამსახური, მთავრობისგან 1200 ლარს მიიღებენ. სახელმწიფოს გვაქვს ინფორმაცია, ვინ არის დასაქმებული, ვინ იღებს ხელფასს, შესაბამისად 15 მაისის მერე ჩვენ თვითონ გავაკეთებთ ამ ყველაფრის ანალიზს და ჩვენ თვითონ დავუბრუნდებით შემდგომ ხალხს უკვე კომპენსაციების კუთხით. ყველა ვიცით, რომ 6 თვის მანძილზე მიიღებენ ისინი კომპენსირებას აუცილებლად და ეს მათ დაეხმარებათ პირველ რიგში სამსახურების მოძებნის პროცესში ქონეთ რაღაცა დონით შემოსავალი და შემდგომ, როდესაც ისინი უკვე დასაქმდებიან, რა თქმა უნდა, გაგრძელდება მათზე ამ კომპენსაციის გაცემა. სოციალურ-ეკონომიკური გეგმის შესახებ დღეს მთავრობის ადმინისტრაციაში კიდევ ერთხელ ისაუბრეს. პრემიერ-მინისტრის პრესპიკერის განცხადებით, თითოეულ მიმართულებაზე მიმდინარე კვირას დარგობრივი სამინისტროები პრეზენტაციებს გამართავენ. ირაკლი ჩიქოვანის განმარტებით, მოქალაქეები მიიღებენ დეტალურ ინფორმაციას თუ ვის და როგორ უნდა მიმართონ დახმარების მისაღებად. ყოველ თითოეულ სეგმენტზე დარგობრივი სამინისტროები წარმოადგენენ ამ კვირის განმავლობაში პრეზენტაციებს, სადაც დეტალურად იქნება განხილული ყველა ის ინიციატივა, რომელიც ამ ანტიკრიზისულ გეგმაში არის გათვალისწინებული. მათ შორის, რა თქმა უნდა, თუ როგორ უნდა მიმართონ ჩვენმა მოქალაქეებმა იმ დახმარების მისაღებად, რომელი დახმარებაც არის გათვალისწინებული ამ ეკონომიკური გეგმის ფარგლებში. პანდემიასთან ბრძოლა, ხალხსა და ეკონომიკაზე ზრუნვა ეს ანტიკრიზისული გეგმის პრიორიტეტებია. პროექტი პრემიერ-მინისტრმა 24 აპრილს უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე წარადგინა. სტუმართან ერთად განვაგრძობთ გამოშვებას. ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. საღამომშვიდობის. მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ქაბტუნ ეკატერინე. ჩვენ ვისაუბრებთ
ვისაუბრეთ მთავრობის სოციალური მხარდაჭერის პროექტზე, რომელიც მოქალაქეთა რამდენიმე კატეგორიას ეხება. მინდა დავაზუსტოთ, აქ სიუჟეტშიც იყო საუბარი იმ ეტაპებზე, რაც არის პროცედურულად გასავლელი. იქნებ დავაზუსტოთ კონკრეტულად როდიდან იწყებს მთავრობა ფინანსური დახმარების გაცემას. და აქვე რომ განვმარტოთ ერთი საკითხით თქვენის ნებართვით უკაცრავად თვით დასაქმებულებთან მიმართებით ბევრი კითხვა ისმის ასეთი ადამიანებისაგან ვინ განეკუთვნება ამ კატეგორიას და რა ევალება ასეთ ადამიანს იმისათვის რომ მიიღოს მთავრობის დახმარება თუ ეს მას ეკუთვნის. დიახ, პირველ რიგში აუცილებელი არის, რომ ჩვენი მოქალაქეებისთვის გახდეს ცნობილი, რომ ყოველივე ის გეგმა, რომელიც ბატონმა პრემიერმა წარადგინა, მიზნად ისახავს და ჩვენი ამოცანა არის, რომ შევძლოთ და დავეხმაროთ ყველა იმ ადამიანს და ჩვენს მოქალაქეს, რომელმაც COVID ინფექციიდან გამოწვეული მიზეზებიდან გამომდინარე მიიღო ეკონომიკური ზიანი. აქედან გამომდინარე არის სწორედ განსაზღვრული ის მრავალი კატეგორია, რომელიც ჩვენ გავსაზღვრეთ, რათა ჩვენ შევძლოთ და ზუსტად მივაგნოთ და მივაკვლიოთ იმ ჩვენს მოქალაქეებს, რომლებიც საჭიროებენ დღესდღეობით სახელმწიფოდან იმ სოციალურ თუ ფინანსურ დახმარებებს, რომელი დახმარებებიც ჩვენ მხრიდან იყო გაჟღერებული. ნებისმიერი მოქალაქე, რომელიც იყო თვით დასაქმებული, მას ექნება საშუალება წარადგინოს გარკვეული დოკუმენტაცია და ამ დოკუმენტაციის დეტალური ჩამონათვალი 4 შაბათს ჩვენი პრეზენტაციის ჩატარების შემდეგ გახდება ფართო მასებისთვის ცნობილი და იქნება გარკვეული ჯგუფები, რომლებიც დოკუმენტაციას მიაწოდებენ როგორც ფინანსთა სამინისტროს, ასევე ჯანდაცვის სამინისტროს და შემდეგ მოხდება უკვე ჩვენს პორტალზე ამ მონაცემების გაანალიზება და იმის მიხედვით თუ რომელ კატეგორიას განეკუთვნებიან მოქალაქეები მიიღებენ უკვე შესაბამის კომპენსაციას და შესაბამის სოციალურ დახმარებას. ბატონო ეკატერინე, რაც შეეხებათ ოფიციალურად დასაქმებულებს ან უხელფასო შეებულებებში გაშვებულებს, რა დოკუმენტი უნდა წარმოადგინონ მათ და სად და ასევე რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ მაგალითად ადამიანი გეგმის წარმოდგენისას, ანტიკრიზისული გეგმის წარმოდგენისას მთავრობის მიერ შემუშავებულ კრიტერიუმებს აკმაყოფილებდა, თუმცა შემდეგ რაღაცნაირად დასაქმდა. მოგახსენებთ, მნიშვნელოვანი აქ რჩება კვლავ ის ამოცანა და ის მიზანი, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია და ეს არის, რომ მაქსიმალურად შევძლოთ და დავეხმაროთ ჩვენს მოქალაქეებს, ის თუ როგორ მოხდება ამ ადამიანების იდენტიფიცირება, ვინც იყო დასაქმებული, ეს გაცილებით უფრო მეტად არის მარტივი, ვინაიდან აქ არსებობს გარკვეული შრომითი ხელშეკრულებები და ასევე არსებობს ის ჩარიცხვები და გადასახადები, რომლებიც აისახება როგორც ჩვენს ბაზაში და უფრო მეტწილად ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის ბაზაში და სწორედ ამ ბაზების ერთმანეთთან სინქრონით მოხდება ამ ადამიანების იდენტიფიცირება, ასევე რა თქმა უნდა იმ დოკუმენტაციით, რომელსაც ისინი წარმოადგენენ, ხოლო შემდეგ უკვე მოხდება მათზე ანაზღაურების გაცემა. ის ადამიანები კი, რომლებიც იყვნენ თვით დასაქმებულები და ვერ წარმოადგენენ თუ რომელ იურიდიულ პირთან იყვნენ ისინი დასაქმებულები, უკვე მათი განხილვის შესაძლებლობა ჩვენ გვეძლევა ჯანდაცვის სამინისტროში სოციალური სამსახურის ბაზაში და ამ ბაზასთან ერთად თანხვედრაში მოხდება ამ ადამიანების და ამ ბენეფიციარების განხილვა თუ რა ტიპის კომპენსაცია ეკუთვნით ამ ჩვენს მოქალაქეებს. კარგით, ქალბატონო ეკატერინე, მოდით ვისაუბროთ კორონავირუსთან დაკავშირებული ვითარების შესახებაც. ყველაზე მთავარი მოლოდინი, რაც შეიძლება ითქვას, რომ გქონდა, ეს უკავშირდებოდა ეგრეთ წოდებულ პიკს, რასაც ზუსტად აი ამ დროს ველოდით, ხომ? აპრილის ბოლოს, მაისის დასაწყისისთვის. ეს არის ჩვენი პიკი, სადაც ახლა ვართ? დიახ, ჩვენ უკვე რამდენჯერმე გავმარტეთ, რომ ჩვენი მიზანი იყო სწორედ ის, რომ საქართველოში არ გვქონოდა პიკი და ჩვენ შეგვძლებოდა და გვემართა ვირუსი და გვქონოდა პლატო. დღესდღეობით, რა თქმა უნდა, ჩვენ არა გვაქვს ის დაანონსებული პიკი, მაგრამ სწორედ იმისათვის, რომ ეს პიკი არ ყოფილიყო, იყო ჩატარებული არაერთი ღონისძიება მთავრობის მხრიდან და ასევე ჩვენი მოქალაქეების მხრიდან იყო შესრულებული ყველა ის ვალდებულება და მოწოდება, რომელსაც ჩვენ მათ ვთხოვდით 2 თვის განმავლობაში. ყოველივე ამან გამოიწვია ერთობლივი შედეგი, რის შედეგადაც ჩვენ უკვე აღარ ვართ ამ
აპრილის და მაისის რიცხვებში, იმის მოლოდინში, რომ ჩვენ გვქონდეს პიკი, არამედ ჩვენ უკვე გვაქვს პლატო და შესაბამისი ღონისძიებების გატარების შედეგად შემდეგი მოლოდინიც არის უკვე ამ პლატოზე ინფექციების მართვა, რათა არ მოხდეს შემდგომი ეკონომიკური ზიანი სახელმწიფოსთვის და ჩვენ შევძლოთ ჯანდაცვის სექტორში ისევ მართოთ ეს ღონისძიებები, რომ მოხდეს ქვეყანაში ეკონომიკური ცვლილებები და ეკონომიკური წინსვლა და ასევე ზრდა. ქალბატონო ეკატერინე, ასევე ვიცით, რომ გარკვეული შეზღუდვები მოიხსნა, მაგრამ აკრძალვების აღდგენა არ გამორიცხა დღეს საკოორდინაციო საბჭომ. ფიქრობთ, რომ ეს საჭიროება შეიძლება დადგეს, ანუ ისევ გართულდეს ვითარება, რომ ისევ აკრძალვების რეჟიმში მოგვიწიოს ცხოვრება? დღესდღეობით მიმდინარეობს მონიტორინგი. სწორედ ამ მონიტორინგის შედეგების გაანალიზებით ჩვენ შევძლებთ გარკვეული პერიოდის შემდეგ ვიმსჯელოთ იმაზე, შესაძლებელი იქნება კიდევ დამატებით აკრძალვების მოხსნა თუ საჭირო გახდება უკვე გარკვეული შედეგების შეზღუდვების დაწესება ისევ ეს ამას დრო გვიჩვენებს, იქედან გამომდინარე თუ რამდენად შევძლებთ ჩვენ ერთობლივად დავიცვათ ყველა ის მოთხოვნები, რომელიც მოწოდებული იყო დღემდე და ასევე სავალდებულო არის უკვე დღის შემდეგ, ეს მოგცემს ჩვენ იმის საშუალებას, რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ ამ საკითხზე ისევ თავიდან ვიმსჯელოთ. თუმცა რა თქმა უნდა, ის რომ ეპიდემია ჯერ კიდევ არის როგორც საქართველოში და ასევე მსოფლიოში, ეს არ გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ჩვენ არ ვივარაუდოთ რაღაც პერიოდის შემდეგ კიდევ დამატებითი აკრძალვების თავიდან შემოღებაზე. მოკლედ სიფრთხილე უნდა შევინარჩუნოთ კვლავ და კითხავთ ტესტირებასთან დაკავშირებითაც არსებული მიდგომის ცვლილებაზე თუ მსჯელობს ჯანდაცვის უწყება. ამ საკითხთან დაკავშირებით მე მაქვს არაერთი კომუნიკაცია ჩემს კოლეგებთან უცხოეთში და როგორც ყოველივე საუბრიდან იკვეთება, ჩვენი მიდგომა არის აბსოლუტურად ზუსტი და ჩვენ ვთვლით, რომ ეს მიდგომა უნდა გაგრძელდეს, ვინაიდან სწორედ იმ მიზნობრივმა ტესტირებამ და იმ კვლევებმა, რომელსაც ჩვენ ვატარებთ, დღეს მიგვიყვანა იმ შედეგამდე, რომელიც საქართველოში არის, აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ ვუშვებთ იმ ფაქტსაც, რომ შესაძლებელია ტესტირების ჯგუფები გაფართოვდეს, თუმცა ამ ეტაპისთვის ჩვენ გვაქვს ის საკმარისი მოცვა და ასევე ისეთი მიზნობრივი ტესტირება, რომელიც ჩვენ საკმაოდ კარგ შედეგს გვაძლევს. ამაზეც გარკვეული დროის განმავლობაში იმის მიხედვით, თუ როგორი იქნება გავრცელება ეპიდემიის საქართველოში, ამის მიხედვით კიდევ დამატებით ვიმსჯელებთ. დაბოლოს ქალბატონო ეკატერინე, დღეს თქვენ ავსტრიელ კოლეგას ესაუბრეთ, რომელმაც აღნიშნა ვახტენ ციტირებას, საქართველოს შეძლო ვირუსის გავრცელების მრუდი სტაბილიზაცია. ამ ქვეყანას ცნობილია, რომ ევროპაში საუკეთესო მაჩვენებელი აქვს ეპიდემიის კონტროლის კუთხით. რა მოსაზრებები გაცვალეთ? დიახ, ჩვენ სწორედ ვიმსჯელეთ იმ ფაქტებზე, თუ როგორი იყო საწყის ეტაპზე საქართველოს მხრიდან მიდგომები, ასევე მან გაგვიზიარეს თუ რა მიდგომა იყო მათის მხრიდან. მნიშვნელოვანი არის, რომ ორივე ქვეყანა თითქმის ერთნაირად მართავთ პროცესებს, განსხვავება აღინიშნა იმ ფაქტში, რომ საქართველომ უკვე თებერვლის თვიდან დაიწყო იმ მოქალაქეების კარანტინში განთავსება, რომლებიც მოემგზავრებოდნენ საქართველოში ეპიდემიური სიტუაციის მაღალი რისკის ქვეყნებიდან, სწორედ ამან გააუმჯობესა საქართველოს სტატისტიკა ავსტრიასთან მიმართებაში, ის რაც ავსტრიას არ გაუკეთებია, სხვა მიმართულებით ავსტრიაც ისევე როგორც საქართველო იყენებს PCR მეთოდოლოგიას ძირითადად და მხოლოდ ეხლა იწყებენ ისინი ანტისხეულებზე ტესტირებას და ასევე მათთვის მნიშვნელოვანი არის რისკ ჯგუფების და მიზნობრივი ტესტირება და არა მასიური ტესტირება, როგორც დაუშვათ ეს არის სხვა ქვეყნებში. კი ბატონო. მადლობა ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე პასუხობდა ქრონიკის კითხვებს. მადლობა. Liberty Bank-ის საკუთარი რესურსით განაგრძობს 100 მილიონ ლარიან პროგრამას პენსიების წინასწარ ჩარიცხვის მიმართულებით. ბანკმა ისევე როგორც აპრილში ახლაც მიიღო გადაწყვეტილება პენსიონერებს მაისისთვის პენსია წინასწარ ჩაურიცხოს. უკვე დღეიდან 70 წლის და ზევით მომხმარებლებს შესაძლებლობა ექნებათ ისარგებლონ ჩარიცხული თანხებით, გადაიხადონ საკუთარი სოციალური ბარათით და სასურველი პროდუქცია მაღაზიებსა და აფთიაქებში შეიძინონ. ცნობილია, რომ წინასწარ პენსია ჩაერიცხებათ 60-დან 70 წლამდე ასაკის მოქალაქეებსაც. ამ შემთხვევაში ჩარიცხვის ზუსტი თარიღი რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი.
მარტის თვეში ლიბერტი ბანკმა განახორციელა სპეციალური 100 მილიონლარიანი პროგრამა, რომლის მიზანიც იყო 70 წელს და ზევით ჩვენი მოქალაქეებისათვის სოციალური სარგოს მიღებისათვის აპრილისთვის მისაღები თანხა წინასწარ ჩაგვერიცხა. ეს ინიციატივა მოწონებული იქნა მთავრობის მიერ და უკვე მალევე დანარჩენ სოციალური დახმარების მიმღებ ადამიანებსაც ჩაერიცხა შესაბამის თანხა. მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეს პროგრამა კვლავ გავაგრძელოთ, რომელიც კიდევ ერთხელ მოიაზრებს იმას, რომ თანხები ჩაერიცხება ბარათებზე, განკარგვა შესაძლებელია, მაგრამ ნაღდი ფულის გამოტანა ბარათებიდან შესაძლებელი იქნება ლიბერტი ბანკის მიერ წარმოდგენილი შეთავაზებული გრაფიკის თანახმად, რომლის შემოწმება შესაძლებელია სპეციალურად შექმნილ ჩვენს მიერ შექმნილ ვებგვერდზე MyLiberty.g. შევხვდებით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. რეკლამის შემდეგ უყურებთ ქრონიკას 20 საათზე. შეზღუდვები, რაც ბოლო ორ თვეში ეტაპობრივად დაწესდა, დღეიდან ასევე თანმიმდევრულად მოიხსნება. გასული კვირის უჩვეულო სიჩუმე მანქანების ხმაურმა უკვე დაარღვია. კიდევ რამდენიმე მიმართულებით შეზღუდვა არის მოხსნილი და შემსუბუქებული, თუმცა შეგახსენებთ, რომ სასაფლაოები კვლავინდებურად ჩაკეტილი რჩება და მთავრობა კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნავს, რომ ამ 6 პუნქტად გაწერილი გეგმის ამოქმედება დამოკიდებულია ეპიდემიოლოგიურ ვითარებაზე და არც ერთი მოხსნილი აკრძალვა არ არის გამორიცხული, რომ ხელმეორედ დაბრუნდეს საჭიროების შემთხვევაში. მანანა გაბელია გვერდდება და გვეტყვის, როგორ ჩაიარა დღევანდელმა დღემ. ხატია, როგორც ჩვენ აღნიშნე, სწორედ სასაფლაოები იყო ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც დღეს მოქალაქეები კითხვას სვამდნენ, შესაბამისად მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე, გეტყვით, ჯერჯერობით ჩაკეტილი. არ არის ცნობილი, როდის გაიხსნება, მაგრამ ნებართვის დაშვებისთანავე ამას ჩვენი მაყურებელი პირველი გაიგებს. კომენდანტის საათის ამოქმედებამდე 20 წუთი რჩება, შესაბამისად ქალაქებს შორის მობილობისათვის მოქალაქეებს დარჩენილი აქვთ მხოლოდ 1 დღე, ხვალ დილის 6 საათიდან საღამოს 9 საათამდე. რაც შეეხება შემსუბუქებულ შეზღუდვებს, შეეხო მსუბუქ ავტომანქანებს, მათ შორის ტაქსებით ოპერირებას, საცალო და საბითო მოვაჭრობას, ოღონდ მხოლოდ ონლაინ, აგრარულ ბაზრებს და ამ 4 ქალაქის დროებით გახსნას. როგორ ჩაიარა პირველი დღის, ასე ვთქვათ, პირველი ეტაპის პირველმა დღემ, ამას უკვე მოგიყვებით სიუჟეტში. თუ 12 დღის წინ კორონავირუსმა სახლისგან შორს ჩაგტოვათ, ახლობლებთან დასაბრუნებლად 22 საათი გაქვთ. ეს სამანქანო კოლონები თბილისთან, რუსთავთან, ბათუმსა და ქუთაისთან დილის 6 საათიდან მოედინება. ჩოულსახეს იბრუნებს დედაქალაქით, სადაც დღეს ავტომობილების სიმრავლე ეპიდვითარების შესაბამისად არ გამოიყურება. 27 აპრილის დილის 6 საათზე შეზღუდვების შემსუბუქების პირველი ეტაპი ამოქმედდა, თუმცა ძალაშია საღამოს 9 საათიდან ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათი. ჩვენს თანამოქალაქეებს შეიძლებათ ფაქტობრივი საცხოვრებელი მისამართის ადგილებზე გადაადგილება, რამაც ხელი უნდა შეუწყოს ოჯახების გაერთიანებას. ეპიდემიოლოგიური ვითარების და შესაბამისად შესაძლებელია ჩვენ მოგვიწიოს ამ გეგმის როგორც დაჩქარებით მიღება, ასევე ჩვენ არ გამოურიცხავთ თუ ეპიდემიოლოგიური ვითარება დამძიმდა ჩვენს ქვეყანაში, ჩვენ ხელახლა ავამოქმედოთ შეზღუდვები და ხელახლა მოგვიწიოს შეზღუდვების დაწესება მთელი ქვეყნის მასშტაბით. კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო ჩვენს თანამოქალაქეებს, რომ მათ გაითვალისწინონ ყველა ის რეკომენდაცია, რომელიც არსებობს დღეს ქვეყანაში. მეტრო ავტობუსები და სამარშრუტო ტაქსები ქალაქში ჯერ კიდევ არ ჩანს. დედაქალაქის მთავრობისთვის საზოგადოებრივი ტრანსპორტის ამოქმედების გეგმა უცნობია. მერი ეპიდემიოლოგთა რეკომენდაციას ელოდება, თავად გადაღებებზე კი დღეს ასე გამოჩნდა. გადაწყვეტილება იქნება მაშინვე მიღებული საზოგადოებრივი ტრანსპორტის ამუშავებასთან დაკავშირებით, როდესაც ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა იქნება განსხვავებული და დარგის სპეციალისტები გვეტყვიან, რომ შესაძლებელია საზოგადოებრივი ტრანსპორტის მუშაობა. სოციალურ-ეკონომიკური ანტიკრიზისული გეგმა აგრარული სივრცეების ამოქმედებას მოიცავს. გახსნილია თბილისის, ქუთაისის და ბათუმის ბაზრები. თელავის შემთხვევაში კარი მოვაჭრეებისა და მყიდველებისთვის მხოლოდ 3 საათით გაიღო და 3000 ლარიანი ჯარიმით დაიხურა. მიზეზი ნორმების დარღვევა გახდა, რომლის კონტროლიც ყველა აგრარულ სივრცეში ახლა სურსათის ეროვნული სააგენტოს პასუხისმგებლობაა. უმრავლესი მათგანი ვერ აკმაყოფილებს ამ მოთხოვნებს და შესაბამისად ჩვენ არ უნდა გქონდეს წარმოდგენა, რომ დღეიდან იფუნქციონირებს ყველა ის ბაზარი, რომელიც საქართველოშია რეგისტრირებული ან მიჩვეული ვართ, რომ მუშაობდა. შესაბამისად, სურსათის ეროვნულ სააგენტოსთან შტაბები, რომელიც თითოეულ რეგიონში გუბერნატორების ხელმძღვანელობით არის შექმნილი. აგრარული ბაზრის ხელმძღვანელებმა, მენეჯმენტმა
უნდა ჩაატარონ თერმოსკრინინგი თავიანთ ტერიტორიაზე მოვაჭრეებისთვის, ეს ყველაფერი უნდა შეიტანონ შესაბამის ჟურნალებში, ასევე მნიშვნელოვანია, რომ შესასვლელში დამონტაჟებული იყოს დეზობარიერი, მოვაჭრეებიც და მყიდველებიც აუცილებლად უნდა იყვნენ აღჭურვილი პირბადეებით, ხელთათმანებით, ტერიტორიაზე უნდა იყოს განთავსებული ურნები, რომელშიც ეს გამოყენებული პირბადეები და ხელთათმანები ჩაიყრება. რატო დახურეს, რომ იქ ვიღაცას ცოტა ჩამოწეული ჰქონდა პირბადე, რომ ესე იგი პერიოდულად რაღაცა ერთი დაინახეს, რომ იმას პირბადე არ ჰქონდა, ერთი დაინახეს, რომ ის ხელთათმანი იმ წუთში არ ჰქონდა და იქ მოვაჭრეს რაღაც ერთ-ერთს არ ჰქონდა. ყველა ის რეკომენდაცია, რომელიც გადაეცათ ეს უსათურობის უვნებლობის სამსახურთან ერთად შედგენილი, რომელსაც ესწრებოდა თვითონ უშუალოდ დირექტორი აღნიშნული ბაზრის და მას გადაეცა ყველა ის ჩამონათვალი იმ რეკომენდაციების, რომელიც მას უნდა შეესრულებინა. დღეს ეს რეკომენდაციები არ არის შესრულებული. 15 აპრილის შემდეგ დღეს პირველად დაიწყეს ოპერირება, ტაქსებმა დაშვებულია ონლაინ საცალო და საბითო მოვაჭრობა, ასევე მიტანის მომსახურება სხვადასხვა პროდუქტებზე. გვაქვს რა ეს ხსნარები, დეზინფექტი გზავრის ჩაიდომამდე გზავრი რო ჩამოვა თავისთავად ცხადია იმას ვაცგურად მანქანაში და პირბადეებით ასე. ერთი გამოძახება იყო მარტო დილიდან რა, გამოსულები 8 საათის შემდეგ ვარ და დღეს ოფიციალურად დავიწყეთ ელექტრონული ვაჭრობა და ვცდილობთ რომ მაქსიმალურად დავაკმაყოფილოთ საკმაოდ გაზრდილი მოთხოვნა ციგნებთან დაკავშირებით. ანტიკრიზისული გეგმა მთავრობისთვის 6 ნაბიჯად განისაზღვრა. ორკვირიანი შუალედით ქვეყნის ეკონომიკა პრემიერის გათვლით სავარაუდოდ აგვისტოს ბოლომდე უნდა ამოქმედდეს. პირველი ეტაპი 15 საათია დაწყებულია. 4 მაისიდან სამშენებლო ბიზნესისა და ტექნიკის მაღაზიების გახსნას უნდა ველოდოთ. თუმცა გაფრთხილებად ვერ რჩება. ეპიდვითარების გაუარესების შემთხვევაში ყველაფერი შესაძლოა ძველნიშნულს, ანუ მკაცრ შეზღუდვებს დაუბრუნდეს. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევა საქართველოში 496 აქედან 159 ადამიანი გამოჯანმრთელდა. სამწუხაროდ გარდაიცვალა 6. ცოტა ხნის წინ განცხადება გააკეთა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა ლევან ფოჩქუა გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ლევან, რა თემებზე ისაუბრა ამირან გამყრელიძე? ქვეყანაში არსებული ეპიდსიტუაციის შესახებ ინფორმაცია ცოტა ხნის წინ მიაწოდეს მედიის წარმომადგენლებს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელებმა. მათ მედიის შეკითხვებს დისტანციურად უპასუხეს. ამირან გამყრელიძის შეფასებით, ჩვენს რეგიონში, ისევე როგორც მსოფლიოში, ეპიდსიტუაცია არასახარბიელოა. ქვეყანაში გარკვეული შეზღუდვების შემსუბუქება დაიწყო, თუმცა როგორც გამყრელიძე აცხადებს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ საფრთხემ ჩაიარა, მოქალაქეებს რეკომენდაციების დაცვა კვლავ ძველებურად მოუწევთ. რეკომენდაცია კი სოციალური დისტანცირებაა. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში ისიც განაცხადეს, რომ იმ შემთხვევაში თუ მკვეთრად გაიზრდება ინფიცირებულთა რაოდენობა, გამორიცხული არ არის შედარებით მსუბუქი ფორმით ინფიცირებულ ადამიანებს სამედიცინო დახმარება საავადმყოფოების ნაცვლად სახლებში აღმოუჩინონ. დღეს, როდესაც მოხდა გარკვეული, ასე ვთქვათ, შემსუბუქება, ხალხს არ უნდა დარჩეს, ამას ხაზს უსვავ და ეს დღეს ბევრჯერ გამეორდება ჩვენს ლაივში. არ უნდა დარჩეს შთაბეჭდილება, რომ კორონავირუსული ინფექცია ჩვენ უკვე დავამარცხეთ საქართველოში და აწი ყველაფერი უნდა, ვთქვათ, ჩვეულებრივი ცხოვრების რიტმში გადავიდეთ. არა, ბატონებო, კარგი ტერმინი დამკვიდრდა რა, ჩვენ თანდათან უნდა ვიცხოვროთ კორონავირუსულ ინფექციასთან ერთად ცხოვრება, ისე რომ მისგან მივიღოთ მინიმალური ზიანი. ამიტომ ეს შემსუბუქებები უნდა იყოს ეტაპობრივი. ყველაზე მთავარი რეკომენდაცია ეს გახლავთ სოციალური დისტანცირება. სოციალური დისტანცირება, საზოგადოებრივი და პირადი ჰიგიენის მაქსიმალურად დაცვა. ადამიანების არ შეჯგუფება, დიდი თავყრილობების არ გამართვა და ასე და ასე შემდეგ. მე მგონი მოგაწყნეთ თავი, უკვე იმდენჯერ ვიმეორებთ ამ სიტყვებს, მაგრამ უნდა გავიმეოროთ, უნდა ვთქვათ, რათა ამაზე ძლავრი იარაღი დღეს სოციალური დისტანცირების გარდა სამწუხაროდ ჯერჯერობით COVID-თან ბრძოლაში არ არის. მუდმივად არსებობს მოლოდინი იმისა, რომ შესაძლოა პაციენტთა რაოდენობა მოიმატოს და გაზრდილ რაოდენობას თუ კი ვერ აუვა ჯანდაცვის სისტემა ისე, რომ მოახდინოს თითოეული პაციენტის იზოლაცია, არის გეგმის ნაწილი გაწერილი, რომელიც გულისხმობს, რომ მსუბუქი პაციენტები დარჩნენ
ბინაზე, ან იზოლაციის უფრო არასაავადმყოფო პირობებში და იქ მოხდეს მათზე ზედამხედველობა, ხოლო საავადმყოფოებსა და ჰოსპიტალებში მოხდეს საშუალო სიმძიმის მძიმე პაციენტები, რომელთა მეთვალყურეობა უკვე საავადმყოფოს პირობებში იწარმოებს. ასეთი გეგმები არსებობს მზადება შესაბამისი პროტოკოლების, რომლის მიხედვითაც ადამიანები თავისი უბნის ან პირადი ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ განაგრძობენ მკურნალობას ბინის პირობებში თუ საქმე გვექნება COVID ინფექციის მსუბუქ შემთხვევებთან. პირველი საუნივერსიტეტო კლინიკა რჩება იმ სამედიცინო დაწესებულებად, სადაც COVID დიაგნოზით ყველაზე მეტი პაციენტია მოთავსებული, სულ 87 ადამიანი. ამავე დიაგნოზით ბოჭორიშვილის კლინიკაში მკურნალობს 59 პაციენტი, რესპუბლიკურ საავადმყოფოში რჩება 47 ადამიანი, ინფექციურ საავადმყოფოში კი 46 ინფიცირებული. დინამიკა არის მუდმივად ცვალებადი. დღეს ტრადიციულად გაკეთდა კომენტარები სამედიცინო დაწესებულებების ხელმძღვანელების მხრიდან. ისინი განმარტავენ, რომ პაციენტების ნაწილს, რომლებიც უკვე გამოჯამრთელდნენ, წერენ ბინაზე. პირველად აღებული ტესტირების შედეგების მიხედვით რამდენიმე პაციენტი ამ ეტაპზე გამოჯამრთელებულად ითვლება, მაგრამ იმისთვის, რომ გამოირიცხოს ეს დიაგნოზი, მათ უტარებენ განმეორებით ტესტირებას და თუ ამ შემთხვევაშიც რეტესტირებამ უარყოფითი პასუხი აჩვენა, ისინი შეუერთდებიან გამოჯამრთელებულთა რიცხვს. რატომღაც ყოველთვის ეჭვები იქნება, რომ თითქოს ეს სტატისტიკური მონაცემები გაყალბებულა და ეს ასე არ არის. არასდროს არ არის, იმიტომ რომ გაყალბება ვერაფრით ვერ შეაჩერებს იმ პროცესებს, რასაც ქვია COVID დაავადებული პაციენტების რაოდენობის მკვეთრი მატება. ეს სტატისტიკა არის ჩვენი ქვეყნის გამარჯვება, შესაშური სტატისტიკური მონაცემები, რომელიც დადო ქვეყანამ. აგრესიული ტესტირება, აი ასეთი დიდი მოცულობით ჩატარებული ტესტირებისას, რომ 25 დადასტურებული შემთხვევა გამოვლინდება, ეს არის ძალიან ცოტა. აპრილის პირველი კვირის ბოლოს გამოცხადდა შიდა გავრცელება და გადავთვალოთ ახლა 7-8 კვირა და პიკს ალბათ თუ გადავივლით ესეთი სტატისტიკური მონაცემებით, იმედია რომ შემოდგომამდე რაღაც გარკვეულწილად თავდაცულები ვიქნებით. ახალი პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ძირითადად ყველასე ნორმალური, რაც გულისხმობს იმას, რომ მხოლოდ ერთ პაციენტს აქვს პნევმონიის ნიშნები. რაც შეიძლება მეტ ადამიანს უნდა გაუკეთეს ტესტირება, რომ არ არის სრულიად საკმარისი, ეს იქიდანაც ჩანს, რომ არის საუბარი იმაზე, რომ კიდევ უფრო გაფართოვდეს ეს. ანუ თითოეულ ჩვენი ინფექციის კონტროლის სამსახურის თulis, რომ უფრო მეტი კვლევა არის საჭირო. ამ ეტაპზე კლინიკაში ყავს 100 პაციენტი, აქედან COVID ინფიცირებულია 87, გუშინ მხოლოდ და მხოლოდ ჩატერდა ერთი ტესტირება, იმიტომ რომ გასული იყო 14 დღე მივიღეთ. ორივე შემთხვევაში უარყოფით პასუხი და ეწერება ბრინდან. დღეს გაგზავნილი გვაქვს 3 ათეული ტესტი ლუგანის ლაბორატორიაში და პირველად იყვნენ და ნახოთ რა შედეგებს მივიღებთ. რაც შეეხება რეანიმაციულ პაციენტებს, გიცით რომ ყავს 7. აქედან მინდა გითხრათ რომ 6-ის მდგომარეობა კვეთრად გაუმჯობესებულია, მხოლოდ და მხოლოდ 1-ის მდგომარეობა რჩება მძიმე. მაგრამ ვინარჩუნებთ ვიტალურ პარამეტრებს. დანარჩენი პაციენტები, რომლებიც აგრძელებენ მკურნალობას სხვადასხვა განყოფილებებში, მინდა გითხრათ რომ მათი მდგომარეობა ამ ეტაპამდე სტაბილურია. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ამ დროისთვის არსებული ინფორმაციით ქვეყანაში კორონავირუსის 496 დადასტურებული შემთხვევა, გამოჯამრთელდა 159 ადამიანი, 6 კი სამწუხაროდ გარდაიცვალა. მადლობა ლევან ფოჩხუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ნიუ-იორკში COVID-19 დიაგნოზით 80 წლის ქართველი მამაკაცი გარდაიცვალა, ის ბრუკლინის საავადმყოფოს რეანიმაციულ განყოფილებაში მკურნალობდა. ამის შესახებ ჩვენი კორესპონდენტი შტატებში საქართველოს გენერალურ კონსულს ესაუბრა, დევნა დევდარიანი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში ვაშინგტონიდან. დევნა, საღამოშვიდობის და ვიდრე გვეტყოდე შტატებში როგორია ვითარება, მოგვიყევი ქართველი ემიგრანტის ისტორია. ხატია ეს სამწუხარო შემთხვევა მოხდა შაბათს 25 აპრილს 80 წლის ქართველი მამაკაცი საქართველოს მოქალაქე გარდაიცვალა ნიუ-იორკში ბრუკლინის საავადმყოფოში. მისი მდგომარეობა იყო მძიმე, ის იყო სასუნთ კაპარაძე მიერთებული და გადაყვანილი რეანიმაციულ განყოფილებაში. მისი მდგომარეობა ასევე დამძიმდა იმის გამო, რომ მას თანმხლები დაავადება ჰქონდა, მას დიაბეტი არ ენიშნებოდა. ჩვენ ვესაუბრეთ საქართველოს გენერალურ კონსულს შეერთებულ შტატებში, როგორც მან გვითხრა, ის აქტიურად იმყოფება კავშირზე ოჯახის წევრებთან და მიმდინარეობს ცხედრის გადასვენების პროცედურებზე მუშაობა. მე შეგახსენებთ, რომ ნიუ-იორკში ქართველი ემიგრანტის COVID-19 დიაგნოზით გარდაცვალების ეს უკვე მეორე შემთხვევაა.
სამწუხაროდ უნდა დაგიდასტუროთ ქალაქ ნიუ-იორკში, კერძოდ ბრუკლინის ერთ-ერთ ჰოსპიტალში საქართველოს მოქალაქის 80 წლის მამაკაცის გარდაცვალება, რომელიც პოზიტიური იყო კორონავირუსზე. გენერალური საკონსულო აქტიურად არის ჩართული ამ პიროვნების საქართველოში გადმოსვენების პროცედურაში. ჩვენ ვფლობთ გარკვეულწილად ინფორმაციას იმ ადამიანების შესახებ, იმ საქართველოს მოქალაქეების შესახებ, რომლებიც ამ ეტაპზე მკურნალობენ. ეს რიცხვი ყოველდღიურად იცვლება, ზოგი ემატება, ასევე აკლდება. ამ ეტაპზე, ასე ვთქვათ, სტაბილურად არის რამოდენიმე პიროვნება, თუმცა მძიმედ და ვიმედოვნებთ, რაღაც ბოლო საუბარი გქონდა ოჯახის წევრებთან და ექიმებთან და ვიმედოვნებთ, რომ რაღაც პოზიტივი შეინიშნება რამოდენიმე მკურნალობაში და სწრაფად გამოჯამრთელდებიან. გარდაცვლის ვინაობა, რა თქმა უნდა, კონფიდენციალურობის დაცვის პრინციპიდან გამომდინარე არ ხმაურდება. რაც შეეხება ბოლო ვითარებას შტატებში. მიუხედავად ინფექციონისტებისა და ეპიდემიოლოგების გაფრთხილებისა და რეკომენდაციებისა, რომ შტატები არ გაიხსნას მანამ სანამ ფართომასშტაბიანი ტესტირება და ასევე ინფიცირების კვალის დადგენის ეფექტური სისტემა არ იმოქმედებს, შტატების რამდენიმე შტატმა უკვე გადავიდა აქტიურად ფაზაზე იმისა, რომ გაიხსნათ მაგალითად რესტორნები და შეემსუბუქებინათ უსაფრთხოების წესები. მაგალითად, ჰავაის, ფლორიდისა და სან-ფრანცისკოს პლიაჟების ნაწილი უკვე გახსნილია დამსვენებლებისთვის. ასევე ჯორჯიისა და ალიასკის შტატების გუბერნატორების განცხადებით ამუშავდა რესტორნები, გაიხსნა სილამაზის სალონები და ფიტნეს ცენტრები. წამყვანი ეპიდემიოლოგის შეერთებულ შტატებში ანტონი ფაუჩის განცხადებით, შტატებს კვირაში სჭირდება 2 მილიონამდე ტესტირების ჩატარება. ჯონ ჰოპკინსის უნივერსიტეტის მონაცემთა ბაზის მიხედვით, ბოლო 2 თვეში შტატებმა მხოლოდ 5 მილიონი ტესტირება ჩაატარა. დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრმა განაახლა COVID-19 ინფიცირების შემთხვევაში სიმპტომატიკის სია და მას 6 ახალი პუნქტი დაამატა. მათ შორის არის თავის, ყელის, ასევე კუნთების ტკივილი, შემციuნება და ყნოსვის და სუნთქვის უნარების განმეორებით დაკარგვა. მე შეგახსენებთ, რომ აქამდე ამ სიაში მხოლოდ 3 პუნქტი ფიგურირებდა, ეს იყო ტემპერატურის მატება, ხველება და სუნთქვის გაძნელება. შეერთებულ შტატებში ინფიცირებულთა რაოდენობამ 1 მილიონს მიაღწია. შტატებში ინფიცირებული არის 990,000-ზე მეტი ადამიანი. გარდაიცვალა 55,000-ზე მეტი პირი და გამოჯამრთელდა 118,000-ზე მეტი ადამიანი. ბოლო 24 საათში დაფიქსირდა 26,000 ინფიცირების ახალი შემთხვევა. გარდაიცვალა 1057 ადამიანი. ყველაზე მძიმე ვითარება და ცხელი წერტილი კვლავ არის ნიუ-იორკის შტატში, რომლის დემოკრატმა გუბერნატორმა ენდრიუ კუმომ განაცხადა, რომ ის შტატს მანამდე არ გახსნის, სანამ არ დაფიქსირდება 14 დღის განმავლობაში ჰოსპიტალში მიმართვიანობისა და ინფიცირების მაჩვენებლის დინამიური შემცირება. ის ამბობს, რომ ის დაემორჩილება დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრის რეკომენდაციებსა და მოთხოვნებს. მე შეგახსენებთ, რომ ნიუ-იორკში შეზღუდული რაოდენობით შეკრება, ასევე დაკეტილი არის რესტორნები და ყოველგვარი კომერციული საქმიანობის მწარმოებელი ბიზნესი 15 მაისამდე. გმადლობთ, დემნა დევდარიანი იყო ვაშინგტონიდან. რუსეთში კი ოფიციალური მონაცემებით 87,000-ზე მეტი COVID ინფიცირებულია, 800-მდე გაიზარდა გარდაცვლთა რაოდენობაც. ეს ქვეყანა კორონავირუსის გავრცელებით მსოფლიოში მე-9 ადგილზეა. რუსეთის მთავრობა ქვეყანაში საკარანტინო ზონების შემსუბუქებას არ ჩქარობს და შესაძლოა თვითიზოლაციის რეჟიმი კიდევ ერთი თვით გახანგრძლივდეს. თამარ გოცელიძე მოსკოვიდან. რუსეთში ყოველდღიურად უკვე 6,000-ზე მეტი ახალი ინფიცირებულია. მოსკოვში თითქმის დასტაბილურდა ყოველდღიური მატება და ახლა კორონავირუსი რეგიონებში ვრცელდება. რუსეთში 2 მონასტერი კარანტინზეა გადაყვანილი. COVID-19-მა შეაღწია სერგიევ პასადის, ლავრასა და ძივეევოს მონასტერში. კორონავირუსით უკვე გარდაიცვალა 3 სასულიერო პირი, 2 ექიმი და 4 მედდა. რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ოფიციალური მონაცემებით 9 სამხედროს COVID-19 დაუდასტურდა. კორონავირუსი აღმოაჩნდა რუსეთის დუმის 2 დეპუტატს, დსთ-ის კომიტეტის თავმჯდომარეს ლეონიდ კალაშნიკოვს და ფრაქცია კომუნისტური პარტიის კიდევ ერთ დეპუტატს დიმიტრი ნოვიკოვს. ორივე მათგანი საავადმყოფოში მკურნალობს. მიუხედავად ამისა, რუსეთის დუმას კარანტინზე არ კეტავენ. ყველაზე მეტად COVID-19-ის ინფიცირების რისკ ჯგუფში სამედიცინო პერსონალი შედის. ჩვენ ვესაუბრეთ ქართველ ექიმს, რომლის საავადმყოფოს 8 სართულიანი კარდიოლოგიური ცენტრი ახლა კორონავირუსიან პაციენტებს ემსახურება. დღეს მდგომარეობით პრაქტიკულად ყველა საწოლი უკვე დაკავებულია. ერთ ექიმს დაახლოებით 10-დან 15 პაციენტის მართვა გვიწევს და ერთ ცვლაში ხანდახან 12 საათამდე გვიწევს მუშაობა. ჩვენ ვისაც კორონავირუსიანებთან გვიწევს მუშაობა, ოჯახისგან ცალკე
ცხოვრობთ, გამოგვიყვეს საცხოვრებელი ადგილები, რომ ვირუსი ახლობლებს არ მივუტყნოთ. ამჟამად კლინიკაში ყველა ასაკობრივი ჯგუფის პაციენტი გადის მკურნალობას COVID-19-ზე, თუმცა მათი დიდი ნაწილი ასაკოვანია, რომლებსაც სხვა ქრონიკული დაავადებები აქვთ და რაც რა თქმა უნდა მეტად ამძიმებს მათ მდგომარეობას. რუსეთში ყველაზე დიდი რისკის ქვეშ სამედიცინო პერსონალია, სწორედ ამ მიზნობრივ ჯგუფში უნდა ჩატარდეს პირველადი ტესტირებები ანტისხეულებზე, თუმცა რუსეთში მიიჩნევენ, რომ ანტისხეულების არსებობა არ ნიშნავს COVID-19-ზე მყარ იმუნიტეტს. ყველაზე დიდი რისკის ქვეშ ახლა მედპერსონალია, რადგან მათზე მოდის ზეწოლა. მათ დიდი რაოდენობით ინფიცირებულებთან აქვთ ურთიერთობა. ჯერ გამოსაკვლევია იქნება თუ არა ყველას, ვისაც შეხვდა COVID-19 მყარი იმუნიტეტი. ჩვენ უნდა დავაკვირდეთ და მიზნობრივი ჯგუფები გამოვიკვლიოთ. მთავარი ანტისხეულების რაოდენობა არაა, მთავარია მათი ხარისხი. კერძოდ, ჯერ ზუსტად არ ვიცით, ანტისხეულები დაიცავენ ადამიანს ხელახლა ინფიცირების შემთხვევაში თუ არა. არ ვიცით ასევე გამოიმუშავებს თუ არა მოსახლეობა იმუნიტეტს და რამდენად მყარი იქნება ის. ვირუსის სხვებთან შედარებით აგრესიული არ არის, მაგრამ ის ჯერ უცნობია და ამიტომ ბადებს მითებს და ახალ მოსაზრებებს. ოფიციალური მოსკოვი დაავადების პიკს მაისის შუა რიცხვებისთვის ელოდება, ეგრეთ წოდებული პლატოც სწორედ ამ დროისთვის არის მოსალოდნელი, თუმცა თვითიზოლაციის რეჟიმის შემსუბუქება ივლისის შუა რიცხვებამდე არ იქნება მოსალოდნელი. პრეზიდენტმა გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალურ მდივანთან ისაუბრა. სალომე ზურაბიშვილმა და ზურაბ პოლოლიკაშვილმა პოსტკრიზისულ პერიოდში ტურისტული მიმართულებების განვითარების საკითხები განიხილეს. აღინიშნა, რომ ეკონომიკისათვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სექტორი, რომელიც პანდემიის პირობებში დაზარალდა, სწორედ ტურიზმია და ამიტომ მნიშვნელოვანია კიდევ უფრო მეტი ძალისხმევა, რათა საქართველოს კრიზისის შემდეგ ტურისტული პოტენციალი სხვადასხვა მიმართულებით კიდევ უფრო განავითაროს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ბოლო 24 საათის განმავლობაში საგანგებო მდგომარეობისა და კომენდანტის საათის დარღვევის 115 ახალი ფაქტი გამოვლინდა. პოლიციამ ღამის 9 საათიდან დილის 6 საათამდე პერიოდში გადაადგილების გამო 68 მოქალაქე დააჯარიმა. თვითიზოლაციის წესების დარღვევისათვის, ასევე ავტომობილით გადაადგილებაზე დაწესებული შეზღუდვის დარღვევისთვის კი 23 ადამიანი დაჯარიმდა. ამავე რაოდენობამ არ დაიცვა 3-ზე მეტი ადამიანის შეკრებისა და 2 მეტრიანი დისტანციის დაცვის წესი. თქვენ დაარღვიეთ 2020 წლის 21 მარტის დეკრეტის საფუძველზე კომენდანტის საათის წესები, რის გამოც დაჯარიმდით 3000 ლარის ჯარიმის ოდენობით. კომენდანტის საათის პერიოდში გადაადგილდებოდით ქალაქ ბათუმის ჭავჭავაძის ქუჩაზე. ამისთვის დაჯარიმდით 3000 ლარის ოდენობით. თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტში მკაცრი საკარანტინო შეზღუდვების ამოქმედებასთან დაკავშირებით საქართველოს თავდაცვის ძალებმა დამატებით რამდენიმე საკონტროლო გამშვები პუნქტი განათავსა რაიონის შესასვლელსა და გამოსასვლელს. აღმოსავლეთ სარდლობის მეოთხე მექანიზებული ბრიგადის სამხედრო მოსამსახურეები შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად 24 საათის განმავლობაში აკონტროლებენ და მოსახლეობას თერმოსკრინინგს უტარებენ. საკარანტინო ზონაში არსებულ ვითარებას დღეს ქვედანაყოფის მეთაური გაეცნო, მან მეოთხე ბრიგადის სამხედრო მოსამსახურეები საკონტროლო პუნქტებთან მოინახულა და არსებული მდგომარეობის შესახებ დეტალური ინფორმაცია მიიღო. მაღალი ეპიდემიოლოგიური რისკის გამო თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის რაიონში საქართველოს თავდაცვის ძალების აღმოსავლეთ სარდლობის მეოთხე მექანიზებულმა ბრიგადამ შინაგან საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერის ფარგლებში მოაწყო 3 საკონტროლო გამშვები პუნქტი, 1 სტატიკური და 2 მობილური. და 24 საათიან რეჟიმში ახორციელებს სატრანსპორტო საშუალებების გადაადგილების კონტროლს და მოსახლეობის თერმოსკრინინგს. თბილისში დღეიდან ელექტროსკუტერების გაზიარების პირველი სერვისი ამოქმედა. საპილოტო პროექტის პრეზენტაციას, რომელიც ქართულ სტარტაპს ეკუთვნის, დედაქალაქის მერი დაესწრო. კახა კალაძის განცხადებით, თბილისის მერია დედაქალაქში ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით სხვადასხვა მიმართულებით მუშაობს. მისივე თქმით, ელექტროსკუტერების ახალი პროექტი სწორედ ამ მიზანს ემსახურება. პროექტი თბილისის მერიის მხარდაჭერით კომპანია სქროლმა ამერიკულ კომპანია ბირთან თანამშრომლობით შეიმუშავა. მისი მიზანი არსებულ ვითარებაში სატრანსპორტო ალტერნატივის შემუშავებაა, რომელიც ურბანული მობილობის სირთულეებს მოაგვარებს და საქართველოს დიდ ქალაქებში ეკოლოგიურ მდგომარეობას გამოასწორებს. ეკომეგობრული ტრანსპორტით სარგებლობისათვის შექმნილია სპეციალური აპლიკაცია და ვებგვერდი, სადაც სკუტერის გამოყენების წესები და გადაადგილებისთვის აუცილებელი დეტალებია აღწერილი. ალტერნატიული სატრანსპორტო საშუალებების გაზიარების სერვისი მსოფლიოს უკვე 120-ზე მეტ ქალაქშია ხელმისაწვდომი.
ქალაქში გამოყოფილია სპეციალური ადგილები, სადაც განთავსდება ეს ელექტროსკუტერები და ნებისმიერ ადამიანს, ვისაც ექნება გადმოწერილი აპლიკაცია, ძალიან მარტივად ექნება შესაძლებლობა ისარგებლოს ამ კონკრეტული ელექტროსკუტერებით. ეს არის აჭარა ჯგუფის და ამერიკული კომპანია Bird-ის ერთობლივი პროექტი, რომელიც დავიწყეთ დღეიდან. 1000 სკუტერი შემოვიყენეთ ელექტროსკუტერი, რომელიც არის ძალიან გონია რომ ძალიან პოპულარობით ისარგებლებს, იმიტომ რომ ძალიან პოპულარული პროდუქტი გახდა ევროპაში ამ ბოლო პერიოდში, იმიტომ რომ არის ელექტროტრანსპორტი და ძალიან სუფთა ტრანსპორტი და ძალიან მარტივი გადასაადგილებელი საშუალება. განზრახულობის მცდელობის ბრალდებით ყინწვისის მამათა მონასტრის სასულიერო პირი დააკავეს. შემთხვევა რამდენიმე დღის წინ მოხდა. გამოძიების ინფორმაციით დაკავებულმა ერთ-ერთი მონასტრის წინამძღვარი იმ დროს დაჭრა, როდესაც ის სოფელ რიეთის საავტომობილო გზაზე გადაადგილდებოდა. დანაშაულის დამტკიცების შემთხვევაში დაკავებულს 7-დან 15 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ახალგაზრდა კულტურა შემოქმედებითი იზოლაცია გრძელდება და მსოფლიოც ერთ დიდ სახლში ერთიანდება. ხელოვანებს ავარაუდოთ კიდევ დიდხანს მოუწევთ საკუთარი სახლებიდან გარკვეული პერფორმანსების მოწყობა. ოსკაროსანმა მსახიობამ ბრედ პიტმა კი როლი იზოლაციაში ყოფნის დროსაც მიიღო. Good evening. I'm Dr. Anthony Fauci. ნამდვილ კინოში, რომლის გადასაღებ მოედნად COVID-19-მა მთელი მსოფლიო აქცია, ბრედ პიტს უკვე თავისი როლი აქვს. უფრო მეტიც, ოსკაროსან მსახიობს ამ როლის მორგება ნამდვილმა გმირმა შესთავაზა. ტელეკომპანია CNN-ის წამყვანის კითხვაზე თუ ვინ შეასრულებდა ყველაზე უკეთ მის როლს, ამერიკის ალერგიული და ინფექციური დაავადებების ეროვნული ინსტიტუტის ხელმძღვანელმა ენტონი ფაუჩიმ სწორედ ბრედ პიტი დაასახელა. Oh, Brad Pitt, of course. ასე იპოვა თვითიზოლაციაში შაბათის ღამის შოუს ახალ სეზონში ფაუჩის როლი ბრედ პიტმა. კომიკური სკეჩი ამერიკის პრეზიდენტის განცხადებებსაც ეხებოდა, მათ შორის ტრამპის იდეას ვირუსთან მზის ხიობითა და სადეზინფექციო ხსნარებით ბრძოლასთან დაკავშირებით. I know I shouldn't be touching my face, but ამის საპასუხოდ პიტმა თვალებზე ხელები აიფარა და ბოდიში მოიხადა, იმის გამო რომ სახეს შეეხო. ბოლოს კი ფაუჩის ნიღაბი მოიხსნა და პირადად გადაუხადა მადლობა ჯანდაცვის სისტემის ყველა თანამშრომელს. thank you to the medical workers, first responders, and their families for being on the front line. E os meus olhos ficam sorrindo e pelas ruas vou te seguindo. მომღერლის როლი მოირგო იზოლაციაში მსახიობმა მერაბ ნინიძემ. სადაც თქვენც ბრაზილიური ან სხვა სიმღერა და დარჩით სახლში. ასე მოუწოდა სოციალური ქსელი და მსახიობმა საზოგადოებას. უჩვეულო მომღერლის როლი მოირგო მსახიობმა კირა ნაითლმა და კბილებზე ლეგენდარული ჯგუფის ბითლზის კომპოზიცია Yesterday შეასრულა. ასე გამოხატა მისი შეუცვლელი ნომრით მხარდაჭერა საქველმოქმედო კამპანიის მიმართ იმედი სახლიდან. თუმცა კბილებზე დაკვრის უნარი კირა ნაითლს იზოლაციაში ყოფნისას არ აღმოუჩენია. ამით მსახიობმა საზოგადოება მანამდეც არაერთხელ გააოცა. You're the engine that makes all things go and you're always in disguise my hero. 15 გრემის მფლობელმა შემსრულებელმა ალიშია ქისმა კი თვითიზოლაციაში ყოფნისას ახალი სიმღერა შექმნა. კომპოზიცია Good Job, კარგი საქმე. ახალ კორონავირუსთან მებრძოლ ადამიანებს მიუძღვნა. Good job. You're doing a good job, a good job. You're doing a good job. Don't get too down. სინგლი, რომელიც მილიონობით მსმენელმა უკვე შეიყვარა, მომღერლის მომავალ ალბომში იქნება შესული და მსოფლიო პანდემიის ისტორიაში ჩაიწერება. შეზღუდვების გარკვეული ნაწილი მოიხსნა, თუმცა გახსოვდეთ, კომენდანტის საათი კვლავ ძალაშია, მოქმედებს საგანგებო მდგომარეობა, შესაბამისად ამ დროისათვის უკვე აკრძალულია გადაადგილება. ავტომობილებით მოძრაობა გარდა კომენდანტის საათისა დღეიდან ნებადართულია, მხოლოდ დღეს და ხვალ ჩაკეტილი ქალაქები ღიაა მათთვის, ვისაც ფაქტობრივ საცხოვრებელ მისამართზე დაბრუნება სურს. სასაფლაოები ისევ დახურულია. შეზღუდვების მოხსნის პირველი ეტაპია ეს, რომელიც დაახლოებით 2 კვირას გაგრძელდება.